ახალი პოეტური კრებული ჩიხი და პოეტ ნოდარ კვეჟერაძე ფსევდონიმით ნური ბერეთელი ლიტერატურის მოყვარულთა საზოგადოება ვიწრო წრეში საკმაოდ პოპულარული პოეტის ლექსების პირველი კრებულის გამოსვლას ელის. როგორ ემზადება თავად ავტორი ფართო საზოგადოებასთან პირველი შეხვედრისთვის, ნახეთ ჩვენი სიუჟეტი. Nukri Bereteli მისი ფსევდონიმია. Პროფესიით ფიზიკოსი დიდხანს ლექსებს თავისთვის წერდა. Წიგნის დაბეჭდვის შესახებ მეგობრების გამუდმებულ თხოვნებს უარით პასუხობდა. Მერე მიხვდა რომ ეს ამ პარტავნებას ემსგავსებოდა და პირველ კრებულზე ფიქრი დაიწყო. Ჩიხი პოეტის პირველი წიგნია. ცოტა უღელავ. Ინტერვიუს გამო არა, უბრალოდ მკითხველთან შეხვედრის გამო ყოფილა. Brma ბიჭის ლექსი, ბრმა სტუმრის ლექსი. Ერთი შეხოდით ამ მსგავსი სათაურების მიღმა ერთმანეთისგან განსხვავებული თემა, განწყობა, რიტმი და რითმა. Ლექსის სათაურით არასდროს ვერასდროს ვერ ვიწყებ და არ ვიცი, ალბათ ასეც უნდა იყოს ლექსი. Რო დაიწერება, რაღაც პერიოდი გაივლი შეიძლება თემაც გაიაროს და საერთოდ ვერ წავიკითხო. Nukri Bereteli's კრებული გამომცემლობა ინტელექტმა დაბეჭდა. Პოეტის ლექსებით გამომცემლობა ჯერ კიდევ მაშინ დაინტერესდა, როცა გამოვიდა კრებული სახელწოდებით 100 ლექსი, სადაც ბერეთელის შემოქმედება 33 ქართველი პოეტის ლექსებს შორის მოხვდა. ისე მიძნელდება წერა, როგორც არასოდეს, ჩემი მინავლული კერაც მიცივდება სოფლად, გულზე ლაქასავით ჭრელი, უნდა ამოგშორდე. Იქნებ გავამართლო ჩვენი ვარსკვლავებთან ყოფნა. Ჩვენ ვაპირებთ, რომ გავაგრძელოთ ამ მიმართულებით სხვა პოეტების გამოცემაც, განსაკუთრებით მათი, ვისაც არ აქვს ჯერ პირველი პოეტური კრებული. Ერთ-ერთი მათგანი, თქვათ, იყო სალომე ბენიძეც, რომელიც წელს გახდა საბას ნომინანტი და ლაურეატი საბოლოო ჯამში. Ერთ-ერთი მათგანი იყო სწორედ იმ 33 ავტორიდან. Ახლა არის ნუკრი და აუცილებლად გავაგრძელებთ ამ მიმართულებით. Ჩიხი დიოგენეს წიგნის მაღაზიებში 7 აგვისტოდან გაიყიდება.